ცნობილი ქართველი საოპერო მომღერლის ორმაგი პორტრეტი. ანიტა რაჭოლიშვილს ზურაბ ნიჟარაძე ხატავს და შოთიკო კალანდაძე იღებს. სახასიათო ასეთ მნიშვნელოვან პროექტში ხატვისა და კინორეჟისორის გაერთიანებაში მიიღო მონაწილეობა. Armenis ormagi portreti, video kamerashi da choulebriv tepshze, ase sheizleba ukheshat damakhasiatot mkhatruli filmis ert-ert scenaze mushaobis protsesi, romelsats Shotiko Kalandadze igebs. Mkhatruis roles filmshi tsnobili mkhatvari asrulebs, misi muzaki tsnobili momgheralia. Zaal lamazi tmebi, lamazi profili. Ai erti khelis mus. Ar keda gashvetot. Erti khelis mus. Ara ore. Ogot shavit marto. Sato khave? Marto shavit. Anita Rajolishvili პირველად პოზირებს მხატვრის და რეჟისორის წინაშე. Ორი ხელოვანის თვალით დანახული ქართველი საოპერო ვარსკვლავის პირველი ფერწერული და ვიდეო პორტრეტი ერთდროულად იქმნება. Ყველაზე წარმატებული საოპერო სცენების შემდეგ ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოშიც ანიტა რაჭოლიშვილი ყველაზე წარმატებული სადებიუტო როლით მოხვდა. Შოთიკოს სამუშაობა, რომელიც ძალიან დიდ კონცენტრაციას მოითხოვს, როგორც მსახიობის, ასევე როგორც პერსონაჟის და რა თქმა უნდა, კარმენის პერსონაჟი ჩემთვის არის პერსონაჟი, რომელიც ხორბლისაზე გამყობა, რომელიც დაიწყეს საერთოდ ყველაფერი და აქედან გამომდინარე სახასიათოა და მნიშვნელოვანიც იყო ის, რომ ასეთ მნიშვნელოვან პროექტში მხატვრისა და კინორეჟისორის გაერთიანებაში მიიღო მონაწილეობა სწორედ ჩემს ჩოულ ფილმში. არიან მსახიობები, რომელთაც ცოტა ეკონომიურად გასცემენ ემოციებს და ეს არის ადამიანი, რომელიც არის ძალიან დიდი პროფესიონალი და თან ბოლომდე იხარჯება, ეს ძალიან იშვიათია. Მე ვინატრებდი, რომ კიდე სხვა ფილმშიც გადავიღო. ცნობილი მხატვრის წარმოსახვაშიც კარმენი ზუსტად ასე გამოიყურება. ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა და მე მგონი კარმენის და მხატვრის შემოქმედებითი პროცესის გადასაღებად ჩოთიკო კალანდაძე დიდხანს ფიქრობდა. ანიტა რაჭოლიშვილის მუდმივი საგასტროლო ცხოვრების გამო კი დასრულებული ფილმისთვის რეჟისორმა დამატებითი გადაღებები დანიშნა. ანიტა რაჭოლიშვილი ჩოთიკო კალანდაძის ახალი ნამუშევრის მხატვრის მუზების ერთ-ერთი პერსონაჟი იქნება. თითქმის ორი წელი ვიღებდი ამ პროექტს და ძალიან მიხარია, რომ არაჩვეულებრივი მსახიობები, მომღერლები და მოდელები მონაწილეობენ ამ ფილმში. ორ დიდ მხატვარზე ეს ფილმი, ედმუნდ კალანდაძე და ზურაბ ნიჟარაძეზე. ფილმს ჰქვია მხატვრის მუზები. პირველი პოზირება მხატვრის წინაშე შესაძლოა დიდ ტილოზე გაგრძელდეს, უკვე რეჟისორის გარეშე და ისევ ზურაბ ნიჟარაძის სახელოსნოში. ეს იყო ახალი ამბები კურიერში 9 საათზე. მე გიორგი გაბუნია ვარ და გემშვიდობებით მომდენო კვირამდე. ნახვამდის.